მარადმწვანე, მას აქვს ფოთოლმცვენი ფორმებიც, ესა უეკლო. ნახეთ მას როგორი ნაყოფები აქვს. აი როგორა ჩამოკიდებული თითოზე, ნახეთ როგორი თავისებურება აქვს ამას. ნახეთ. აბა ნახეთ. აბა ნახეთ. ახლა დეკორაციულ მებაღეობაში ამას აქვს ძალიან კარგი უპირატესობა სხვა მარადმწვანე მცენარეებთან. როდესაც აქ თოვლი დაიფარება არემარე, ეს თავისი წითელი ნაყოფებით ანათებს. ძალიან ლამაზია. ჩვენ საერთოდ ზამთარში წითელი ფერის დეფიციტი გვაქვს. ეს ნაყოფი მასზე იქნება გაზაფხულის თითქმის ბოლომდე, სანამ ეს არ დამწიფდება. ჩიტა კომშას ეძახიან ამას. სანამ არ დამწიფდება, მერე ძალიან რო დამწიფდება, ჩიტები ჭამენ და თვითონაც იყრება. ძალიან კარგი მცენარეა, შეგიძლიათ გამოიყენოთ აქტიურად დეკორატიულ მებაღეობაში. ამისგან აკეთებენ ცოცხალ ღობესაც, არის ინდივიდუალურ დარგვებითაც, არის რამოდენიმე მცენარე ერთად ჯგუფურ დარგვებად, ასე რომ გამოიყენეთ თქვენს ბაღებში.